ერთად ხარობენ და სანთელი უჭირავ და დარწმუნებული რომ აცრმლებული არიან ხოლმე თუ სიხარული თუ რაღაც ამ მხარეს. მე მინდა რომ ჩვენს დღეს არის თამარობა, ყველა თამარს გილოცავთ დღევანდელ დღეს. წმინდა მეფის, წმინდა თამარის მადლი შეეწიოს ჩვენს ქვეყანას. დღეს არის ქართული შეიარაღებული ძალების დღე. ასე რომ ჩვენს ჯარისკაცებს, ამ ჩვენს ყველაზე სუფთა ადამიანებს, მებრძოლებს, ქვეყნის დამცველებს, კარიბჭეს, აი ამ გალავანს მინდა გაუმარჯოს, ჩვენს პოლიციელებს გაუმარჯოს, მრავალ ჭირვარავ გამოვლილ პოლიციელებს ამათ ხელში და რაც ამათ გადაიტანეს.